კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია დღის სტუმარი და მე ვარ თეატეიშვილი. სოციალური ქსელის გიგანტმა Facebook-მა თავის პლატფორმებზე რამდენჯერმე განახორციელა წმენდა ქართულ Facebook სივრცეში ასეულობით გვერდი, ჯგუფი და ანგარიში წაშალა, რომლებიც fake news-ებს ავრცელებდნენ. კოორდინირებულად მოქმედებდნენ ხელისუფლებასთან და საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებდნენ. წაშლილ ანგარიშებს შორის მოხდა როგორც არაავთენტური, ისე ავთენტური პროფილები რუსეთიდან, ირანიდან და საქართველოდან. ქართული ონლაინ სივრცისთვის მსგავსი წმენდა უცხო არ არის, ისევე როგორც ტროლებისა და ბოტების ომი ან დეზინფორმაცია. თუმცა საარჩევნო პერიოდის მოახლოებასთან ერთად მსგავსი კამპანიების აღმოფხვრა ჩვენთვისაც უფრო მნიშვნელოვანი ხდება და Facebook-ისთვისაც როგორც ჩანს. წავშალეთ 39 Facebook ანგარიში, 354 გვერდი, 13 ჯგუფი და 22 Instagram ანგარიში, რომლებიც ჩართულები იყვნენ კოორდინირებულ არაავთენტურ ქცევაში. ამის შესახებ 2019 წლის დეკემბერში Facebook-მა ოფიციალური განცხადება გაავრცელა. ივანიშვილის ხელისუფლებამ და მის მიერ დაქირავებულმა ადამიანებმა, ვისაც საკუთარი სახელით პოზიციების გამოხატვისიც კი რწხვენია, სიცრუის მანქანა დაარქვა ოპოზიციურ ტელეარხებს, თავად კი ტროლების და ბოტების ქარხნები ააშენეს. Facebook-ში პირველი წმენდის შემდეგ ისინი მალევე აღდგნენ, მაგრამ 2020 წლის მაისში Facebook-მა კიდევ ერთი რეიდი განახორციელა და ამჯერად უფრო მძიმე განცხადებით. საერთაშორისო მკვლევარები პირდაპირ ივანიშვილის ხელისუფლების კვალზე გავიდნენ და აღმოაჩინეს, რომ საქართველოს სახელმწიფო კანცელარიის საზოგადოებასთან ურთიერთობის ყოფილი უფროსი კოკა ყანდიაშვილი და მისი მეუღლე თბილისის საკრებულო საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ყოფილი უფროსი ნონა ყანდიაშვილი გაშიფრული სქემის ხელმძღვანელები იყვნენ. მათი ანგარიშები წაშალეს, რადგან ისინი დაკავშირებული იყო იმ ჯგუფებთან და გვერდებთან, რომლებიც პროსახელისუფლებო ანტიდასავლურ პროპაგანდას ეწეოდნენ. ყალბი ახალი ამბების, ანუ საერთაშორისო ენაზე რომ ვთქვათ, fake news-ების ტირაჟირებით. Facebook-ის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ კიდევ ერთ ოფიციალურ განცხადებაში ვკითხულობთ. ონლაინ სივრციდან წაშლილია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული 790 ყალბი ანგარიში. საერთაშორისო დამტკიცებული ამ ფაქტების მიუხედავად დედაქალაქის მერს არც ერთხელ უხერხულობა არ უგრძნია. ის მხოლოდ იმ ფაქტების გამომჟღავნებამ შეაწუხა, რომელიც ნამდვილად არსებობს და რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების კორუფციულ სქემებს, გაფლანგულ და წყალში გადაყრილ მილიონებს და ნეპოტისტურ კავშირებს ეხება. პოლიტიკური ზეწოლის, დევნის, დაშინების, შანტაჟის და მუქარის სეზონი გახსნილია. ოპოზიციური არხების ჟურნალისტებს და რესპონდენტებს სუსში იბარებენ. დედაქალაქის მერი და ქართული ოცნების ლიდერები ღიად ილაშქრებენ იმ მედია საშუალებების წინააღმდეგ, რომელთა მიერ გაშუქებული თემები მათ დისკომფორტს იწვევს. ახაკალაძემ დღეს სისხლში ამოსვარა ჩვენი არხის ტელეკომპანია მთავარის, TV1-ის და ფორმულას ლოგოები და ოპოზიციური მედიის წინააღმდეგ ნადირობის სეზონის გახსნით ოცნებამ წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. ვისი ექსკლუზივია საქართველოში fake news-ები, ფაქტები, სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. როგორი იქნება არჩევნები 2020, საზოგადოების მანიპულირება, ბინძური მეთოდები და თუ პოლიტიკური ბრძოლა. ამ თემებზე ვსაუბრობთ დღეს გუბა სანიკიძესთან, ირინა სარიშვილთან და უსაფრთხოების სპეციალისტთან ეთო ბუზიაშვილთან ერთად. ჩვენთან სტუდიაშია უკვე გუბა სანიკიძე, ბატონ გუბას კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენ სტუდიაში. საუნჩიდობს. დღევანდელი ფაქტებით მინდა დავიწყო. სუსში დაიბარეს ჩვენი რესპონდენტები, რომლებიც მარნეულში საუბრობდნენ იმაზე, რომ COVID-19-ის შესახებ დიაგნოზთან დაკავშირებით ვაჭრობა მიმდინარეობს და იმ ადამიანებს, ვისაც არ ჰქონდათ კორონავირუსი, სთავაზობდნენ გარკვეული თანხის სანაცვლოდ დიაგნოზში ჩაეწერათ სწორედ ეს. რატომ სჭირდება ხელისუფლებას კორონავირუსის სტატისტიკის გაზრდა? მარტივი არის ძალიან პრიმიტიულიც სქემაც, რომ თუ შეხედავენ, რომ საბოლოოდ უკვე იმედი აქვთ გადაწურული არჩევნებს აგებენ, შეეცდებიან საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადონ, საგანგებო მდგომარეობა სჭირდება ციფრები, რომ COVID-ი სწრაფად იზრდება. ფაქტიურად გაკონტროლება ამ ციფრების თითქმის შეუძლებელია საზოგადოების მხრიდან. აი როგორ უნდა გავაკონტროლოთ, მე არ ვიცი. დახურულია ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს სჭირდებათ მათ იმისათვის, რომ მერე გამოაცხადონ საგანგებო მდგომარეობა და რაღაცა მოუხერხონ იმ 31 ოქტომბერს, რომელიც აგერ დამოკლეს מחვილივით კიდია უკვე ქართული ოცნების თავზე.
რატომ ეშინიათ 131 ოქტომბრის, მაშინ როცა თავად საუბრობენ იმაზე, რომ ქართულ ოცნებას უმრავლესობით გასვლის და გამარჯვების პრობლემა არ აქვს და სწორედ ოპოზიცია პრორუსული, კრიმინალური ოპოზიციის ლიდერად გიორგი რურუა გამოაცხადეს უკვე რა რიტორიკაა ეს? უძლურით ან ოპოზიციაზე უძლურსაც იძახი. დიახ, უძლური რა თქმა უნდა. უნიათო ეს მათი ექსკლუზივი. ხო, შეკითხვათ უნდა შეუტრიალოთ ახლა. თუ უძლურია, თუ ასეთია, თუ ნამუსგარეცხელია, თუ ხალხს არ უყვარს ოპოზიცია, თუ მარგინალიზება ხდება ოპოზიციის, რატომ აბოდებთ ამ არჩევნებზე? დაუკვირდით ამ ბოლო დროს, როცა ეს პირველი და მეორე მოსმენა გავიდა, მათი მესიჯი იყო რა, რომ ჩვენ გვინდოდაო ეს ოპოზიციას უნდაო ჯაგდებაო და ჩვენ გვინდოდაო. მარტივი შეკითხვა ის 6 თუ 7 თვე რატო გვაცვეს ჯვარზე? რატომ გადააგდეს ხალხი ორჯერ? ზუსტად 1 წლის თავზე მიიღეს საკონსტიტუციო ცვლილებები და მანამდე ორჯერ გადაგვაგდეს. კი, და მესამეჯერაც ჰქონდათ რაღაცა ესენი, რა ქვია, სურვილები ალბათ, ხო? იმიტომ რომ წკიბზე გაიარა. ევროპული საქართველოს დამსახურების ფედერაციის აბსოლუტურად მოხდა ისე რომ სურპრიზები იყო, რამოდენიმე დეპუტატმაც კი გააკეთა განცხადება, რომ აი არ მივცემ ხმას ამას, ხო? ამიტომ რა არის, იცით, თავიანთ სიბოროტეშიც არ არიან ჩამოყალიბებულები. მათი პრობლემა ზუსტად მაგაშია, რომ არიან ბოროტ მხარეს, მაგრამ სიბოროტეშიც არ არიან ჩამოყალიბებულები და სიბოროტესაც ნიჭი ჭირდება, ესენი საკმაოდ უნიჭო ხალხი არიან. სამწუხაროდ. აქამდე გავლილ გზას თუ გადავხედავთ, ვერ ვიტყვით, რომ თავისი ნიჭით თუ ნიჭობით ვერ მიაღწიეს სასურველ შედეგებს. რას მიაღწიეს? ხელისუფლებაში არიან დღემდე. ხელისუფლებაში ყოფნა არ ნიშნავს. ყველა არჩევნები მოიგეს აყალბებით, манипуляციით, ბინძური მეთოდებით თუ როგორც. მათი მიზანი ამართლებს საშუალებას. მთელი ქვეყანა რო გაგინებს, შენ მოსახლეობა რო გაგინებს, სოფელში ვეღარ ჩადიან, ქალაქში ვერ ჩადიან, ქუჩაში ფეხით ვერ დადიან. სამაგიეროდ ინარჩუნებენ სკამებს და ბერკეტებს. ასეთი შენარჩუნების, საქართველოს ჩაიდონ ჯიბეში. ასეთი სტაბილური და მარადიული ხელისუფლებები მე მინახავს, გამიგია და წამიკითხავს კიდევაც მათზე გაცლებთ უფრო ძლიერებ. 1,5 მილიონი არმია ყავდა სადამ ჰუსეინს. 1,5 მილიონი. ღმერთმა დაგვიფაროს ახლა იმ სცენარით აქ არ წავა, მაგრამ მე ზოგადად ვამბობ, ხო? ავტორიტარული რეჟიმების სოციალურ პოლიტიკაზე ბევრ კარგს ამბობენ, მაგრამ როგორ ყადაფის ჰქონდა აფრიკული 64 მოწყობილი ფაქტიურად. ყველაზე დინამიური ეკონომიკა და ყველაზე სოციალურად დაცული მოსახლეობა ყავდა აფრიკის კონტინენტზე. სამხრეთ აფრიკაზე უფრო უკეთესი მონაცემები ჰქონდა, მაგრამ, ხო? ახლა ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ახლა ბიძინა ივანიშვილის უძლეველობაზე, ეს სხვათა შორის მათი პრიმიტიულობის მანიშნებელი არის. რაღაცა რელიგიურ სექტად რო ჩამოყალიბდნენ ფაქტია, თავიანთი ღვთაება ყავთ რა, ხლისტებს დაემსგავსნენ რაღაცა რა. ხო? თავს იტყვილებენ, სხვასაც ატყვილებენ, იმ კაცსაც ატყვილებენ, ის ხო ყველას ატყვილებს ერთად. მათი მთავარი კომუნიკაციის საშუალება არის ტყუილი, სიცრუე. მათი ღმერთი ვინ არის? ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა არის ღმერთიც, უზენაესი ქურუმიც და ყველაფერი. უყვართ თავიანთი ღმერთი, როგორ ფიქრობთ? რაღაცა მცირე ნაწილს, ძალიან მცირე ნაწილს რაღაცა ბრმა სიყვარული აქვთ რა. მაგრამ ახლა მათ გრძნობებში მე ვერ გავერკვევი, გაუგებარია ჩემთვის და რო გითხრათ სიმართლე მანდამაინც არ ვიცნობ ამ ხალხს ზუსტად არ ვიცნობ ვინც ახლა მის გარშემოა რა. მე ვიცნობდი 2012 წლის ოცნებას, რომლის 99% უკვე ბიძინა ივანიშვილის გვერდით აღარ არის. ხო, ფაქტია. ძველი მებრძოლი ოცნება ვინც იყო, როგორც ლიდერშიპშიც, ისეც პარტიულ სტრუქტურებშიც, მათთან აღარ არის უკვე. და ესენი არიან შხამიანი სოკოები, რომელიც დაკრიფა 2016 წელს. ბატონ გუბას, გავრცელდება თუ არა ეს შხამი 2020 წლის არჩევნებზეც, ისე როგორც იმ სიმძიმით, ან იმაზე მძიმეთ, როგორც ეს იყო 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების განსაკუთრებით მეორე ტურში. რა გველის წინ, როგორი არჩევნები იქნება შემოდგომაზე? მე თავს არ მოვიტყუილებ და არც მინდა რომ ჩვენი ტელემაყურებელიც მოვატყუილო, მძიმე იქნება, რა თქმა უნდა, უფრო მძიმე. ვიდრე 2018 წლის მეორე ტური, იმიტომ რომ ვითარება შეცვლილია, პროტესტი გაზრდილია 2018 წლის მერე. ქართული ოცნებისთვის უარესობისკენ არის რადიკალურად ის შეცვლილი. გაგახსენებთ 2018 წლის მეორე ტურის დაპირების შემდეგ, როცა ცრემლმორეული ბიძინა ივანიშვილი გვესაუბრებოდა და ლამის მოინანია და თავზე ნაცარი წაიყარა და კისერზე შიშველი იატაგანი ჰქონდა შებმული, ხო? ხო თქვა ერთ წელიწადში გამოასწორებთ. ერთ წელიწადში რა მოხდა? რა მოხდა? 20 ივნისი, პორტის ჩაგდება,
ქვეყნის გაღლეტა, გაღატაკება, უსამართლობა, ძარცვა, უპრეცედენტო ძარცვა მიდის ქვეყნის. უაპელაციო ძარცვა მიდის, დაუფარავი, შიშველი ძარცვა მიდის ქვეყნის, იმიტომ რომ მოსრებაზე არიან. რაც უფრო ახლოვდება მათი აღსასრული პოლიტიკური, მით უფრო დიდ სისულელებს და დიდ სიბოროტეებს ჩაიდენს. ამიტომ მე სულ ვამბობ და ახლაც გავიმეორებ, პასუხისმგებლობა ოპოზიციამ და საზოგადოებამაც მარტო ჩვენს ქმედებებზე კი არ უნდა ავიღოთ, მათ ქმედებებზეც უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ შინაარსით ეს არის ანტიქართული ხელისუფლება და ამიტომ არის სახიფათო რა. ყოველთვის შიდა მტერთან ბრძოლა უფრო რთულია ვიდრე გარე მტერთან და ძნელად ფოკუსირება ხდება საერთოდ შიდა მტერთან ბრძოლა. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და ფხიზლად უნდა ვიყოთ და რაც მთავარია შეუპოვრათ რა. რა გველისწინ დაშინება ამის ნათელი მაგალითი იყო დღეს ჩვენი რესპონდენტების სუსში დაბარება. რა გველისწინ მოსყიდვა პირადობის მოწმობების წინასწარ ჩამორთმევა, უპრეცედენტო კოორდინატორების რაოდენობა, მუქარა. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია და რისთვის ემზადებით ოპოზიცია, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება თქვენი სახსრებით მით უმეტეს ამ ყველაფერთან გამკლავება. თქვენ ალბათ გესმით ეს. იძინა ივანიშვილი რაშიც არის მაგარი, იმაში ვერ დაუპირისპირდები და არც უნდა ეცადო. ეს არის მაგალითად სიცრუე, ეს არის მაგალითად დაფარულობა, კრიპტოქმედებები, თქვათ ძალა, ძველი ბიჭები, დამნაშავეთა სამყარო. ჩვენ უნდა დავუპირისპიროთ სიმართლე, ღიაობა, შეუპოვრობა, სამშობლოს სიყვარული. სამშობლოს სიყვარული მათთვის გაუგებარია. ეს არის ძალიან დიდი მინუსი მათთვის. ეს არ არის ახლა, რასაც მე გეუბნებ სავეგზელო. ეს არის ყველაზე დიდი мотиваცია ყოველთვის ადამიანის, როცა ის რაღაცისთვის იბრძვის და მაღალი იდეალები, პრინციპები საქართველოს მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი, იმიტომ რომ მათ თავისი შვილების მომავალი მოაწყოს. გაღატაკებული მოსახლეობისთვის, იმ ხალხისთვის, რომელიც უმრავლესობაშია სამწუხაროდ დღეს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენს ქვეყანას ძალიან უჭირს, ძალიან ღარიბია ჩვენი მოსახლეობა და ისინი როგორც ჩვენ ვნახეთ წინა არჩევნებზე, იყიდებიან ხალხზე, კარტოფილზე, ელემენტარულ ყველა არა, რა თქმა უნდა, რაღაცა ნაწილი ნიშნულოვანი, ოღონდ არა უმრავლესობა ღმერთმა დაგვიფაროს, რა თქმა უნდა, ხალხზე გაიყიდება, მაშინ 5 კილო კარტოფილის მაგივრად ახლა კორონა კრიზისის შემდეგ ამასაც ეტყვიან ხალხს, რომ ახლა ამის საშუალება არ არისო და 2 კილო ნახევარს მიწევენ, მაგრამ კარტოფილის ამომრჩევ დახარჯავს, რა თქმა უნდა, აბარასიზამს. დახარჯავს, მაგრამ ერთ რამესაც გეტყვით, უაზროდ დახარჯავს, იმიტომ რომ თვითონ ხوار და არიგებს ახლა, დამრიგებლები ჭირდება. ის დამრიგებლები სახში წაიღებენ ამ ფულს. ის პრობლემა ზუსტად ამაშია, რომ ფულს დახარჯავს, მაგრამ ის ძირამდე არ ჩავა. იმიტომ რომ მის გარშემო არიან ერთჯერადი ტიპები რა, მომთაბარეები რა, ხო? მოხეტიალეები. ისინი თვლიან, რომ კაცო შეიძლება გამოიცვალოს და ხედავენ კიდევაც, ხო? ახლა ადამიანი ყოველთვის სინდის ნამუსზე აწყობილი არ არის ადამიანის ქმედება, არის შიშებზე, ხო? მისი მომხრე ახლა ქვედა ბოლზე. შიში შეიქმს თუ არა სიყვარულს, მე მგონი აქ არის მთავარი. ამ შემთხვევაში არაფერს საერთო მანდ არ არის, შიში შეიქმს სიყვარულს, უფრო სხვა რამეს ნიშნავს, ეს მოსეს და ქრისტეს, ხო, მოსეს და ქრისტეს ამბავია მოსემ შიში. ხო, რელიგიურ მოძრაობათა ორგანიზაციად გამოაცხადა. ეს კლასიკური ამათი რელიგია არ არის სიყვარულზე და სიმართლეზე დამყარებული. ეს არის წმინდა, აი საპირისპირო რა, სარკისებური რელიგია არის, სადაც ყავთ ბომონი, რომელსაც ხორბს წირავენ, ხორბლად ითვლება სინდისი, ნამუსი, ადამიანო. ამიტომ მე ვფიქრობ რა, რომ მისი პრობლემა ზუსტად ამაში იქნება, რომ მისი ბრძანებები, მანიაკალური ბრძანებები არ იქნება შესრულებული სწორად. ერთ რამეს გეტყვით. ერთი უბედურებაა, როცა ცუდ საქმეს კარგად აკეთებ. მაგრამ ნაკლები უბედურებაა, მე მინდა სწორად გამიგოთ, ცუდ საქმეს ცუდად თუ გააკეთებთ. აი ბიზნეს შემთხვევაში და ამარჩევნების შემთხვევაში ისინი ცუდ საქმეს ცუდად გააკეთებთ. და არ გამოუვათ. ვისი ექსკლუზივია ფეიქ ნიუსები საქართველოში, როგორ გონიათ ბატონობას? არ ვიცი, ხო ყავს ის ინტერნეტ მორდორი, ხო ყავს ის რჩევლები რო ყავთ, რომლებსაც ყველაფერი სიბინძურე თავში მოздით რა და იმპერია შექმნა მან სიცრუეს დამყარებული ინტრიგებზე, ქვეგამხედვარობაზე, ჩაშვებაზე, ერთმანეთის ჩაძირვაზე. ერთი პლუსიც არის კიდე ამ სიტუაციაში, ერთი რამეც ბევრი სისუსტეები აქვთ მათ, რომელზედაც ჩვენ ნაკლებად საუბრობთ. ისინი არ არიან შეკრული მონოლითი.
მათ არ აერთიანებთ საერთო ინტერესი რა. ისინი ცალ-ცალკე ავტონომიურად იბრძვიან ყველა თავის გადასარჩენად და ის აუგიას თავლა რაც დააგროვეს მათ იმას ჩაიხჩვებიან. არ შველით ეს ფეიქ იმპერია მათ რა, არ შველით, იმიტომ რომ ფეიქ იმპერია რომელიც რაღაცაზე არ დგას, რაღაცა პოზიტივზე, თუნდაც მინიმალურზე. ის პროდუქტს ვერ იძლევა და ვერ შექმნიან ამ პროდუქტს ახლა. მათი მთავარი ამბავი იქნება აწყობილი რაღაცა რომ ჩვენ კი არ ვარგივართ, ხო აღარ ლაპარაკობენ რომ კარგები ვართ, ქვეყანა უნდა გადავარჩინოთ. ითქვა რომ ჩვენზე უარესი იქნება და ომი გვექნება რუსეთთან. მე ხშირად ვამბობ, ომი დაიწყებენ შეშინებას, მაგრამ აღარ გაჭრის ესე, იმიტომ რომ ადამიანებსაც უკვე ზღვარიც უკვე ჩვეულებრივ ძალიან გართულდება ჩვენი ამორჩევლის მოტყუილება უკვე ძალიან გამახვილებული აქვს ამორჩეველს. სხვათა შორის ერთ რამეს გეტყვით, შეიძლება პარადოქსათაც მოგეჩვენოთ, მაგრამ თბილისში უფრო ადვილად ჭრის მათი ფეიქ ნიუსები ვიდრე რაიონებში. რეგიონებში მე დავდივარ, რეგიონებში არის საყოველთაო უკმაყოფილება აღარ ქვია, გამძვინვარებაა უკვე. სიღატაკე რეგიონებში მეტია, კოორდინატორები იქ მეტი ყავთ და შესაბამისად დაინტერესებული ხალხიც მეტია. სიღატაკეს განსაზღვრავს ორი რამ. ერთი არის ის, რომ ბუნებით ზარმაცი ადამიანი და ხელის განძრევა არ უნდა, ასე ცოტაა საქართველოში. ბოგანო თავის ფსიქიკით, ხო, რომ არ უნდა რა მუშაობა რა. მაგრამ სიღატაკის მთავარი საზღვრელი ჩვენ ქვეყანაში არის ცუდი საშინაო პოლიტიკა. ადამიანებს სურვილი აქვთ შეინახონ ოჯახი, მიხედონ შვილებს, მოიპოვონ სარჩო საბადოები, მაგრამ საშუალებას არ აძლევს ქართული სახელმწიფო ამას. ამიტომ სიღატაკე ორად უნდა გავუყოთ. ერთი ნაწილი ბიზნეს მოკავშირეა, მაგრამ მეორე ნაწილი სიღატაკის უფრო დიდი ნაწილი ბიზნეს მოსისხლემტერია, რა თქმა უნდა. და ეს იმუშავებს აუცილებლად. თუ ის უმრავლესობით ვერ გავიდა ივანიშვილი. ხო. არჩევნების შემდეგ შეეცდება ოპოზიციის ნაწილი მაინც იყიდოს? ოპოზიციის ყიდვას ახლაც აგრძელებს, მაგრამ ერთი მთავარი პრობლემა მისი ის არის, რომ თვითონ არის ტოქსიკური უკვე რა. მასთან გაკარება არის შეუძლებელი, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დასავლეთიდან იქნა ძალიან სერიოზული შტორმი მიტანილი ამ ხელისუფლებაზე. ამიტომ ნებისმიერი თავმოყარეს ივანიშვილთან თანამშრომლობაზე არავინ არ წავიდა. დაუჭირდებათ, შეიძლება ვიღაცებს ძალიანაც უნდოდეთ გულის სიღრმეში. ამოკრული აქვთ სიმზე ხელი, ხო, მაგრამ გაუჭირდება, ყველას გაუჭირდება. გულისხმობთ ვისი დასახელებაც ახლა შეგიძლიათ? არა, ახლა არ შემიძლია, ვერაფერს ვერ დავაბრალებ, მაგრამ ეს სისუსტე არის თვისება ქართული პოლიტიკის, რომ გადაიხარონ თქვათ რაღაცის გამო. ბატონ გუბას, ვიცი რომ გაჩქარებათ, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ. თქვენ თუ ნახეთ კახა კალაძის დღევანდელი ბანერი, რომლითაც მან დაანონსა 22 საათზე კონფერენცია და ბრძოლის დასაწყისი ფეიქ ნიუსებთან. ალბათ მოისმენეთ, რაც მე თავში წავიკითხე ფაქტები, რომლებიც ადასტურებს ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ ფეიქ გვერდებს, ტროლების და ბოტების ქარხნებს, რომლებიც არა მხოლოდ პროსახელისუფლებო, არამედ ანტიდასავლური, ანტიქართული, რაც მთავარი ანტისახელმწიფო. ანტიდასავლური, ანტიქართულს ერთმნიშვნელოვნად. მე არ მომისმენია კონკრეტულად მისი განცხადება, მაგრამ წარმოდგენა მაქვს შექმნილი, არ ვიცი ახლა კახა კალაძემ რო იგულისხმა ნეტა თავისიანებს თუ გულისხმობს. მე ისიც მახსოვს თეა კაცების სურათები და ქვემოთ სალომე ზურაბიშვილი რო ეწერა. ესეც მახსოვს რა, ცოტა გაუგებარი ჩემთვის. ხალხი წერულვაშიანი კაცები ეხატათ და ქალის სახელი და გვარი ეწერათ და რა ვიცი ახლა ცოტა სასაცილოც არის რა. თუ რამე არ მოწონთ თქვენი ნიუსებიდან, რატომ ნიჩივლონ, რატო არჩევიან? ჩვენ მზადავართ სასამართლოში გავცეთ ყველა ფაქტს პასუხი. რატო არჩევიან? ან თავიანთ ტელევიზიებში რა კაკაფონია აქვთ მოწყობილი, მე მომწონს განსაკუთრებით. არც ერთი სიტყვა არ უთქვამთ, არც კადიროვზე, არც პრორუსულ არხებზე. კადიროვზე რას გაბედავენ, კაცო, მუხლებში არიან. და რურუა გამოაცხადეს ოპოზიციის ლიდერად. პოლიტპატიმარი, რომლის პოლიტპატიმრობასაც დასავლეთი აღიარებს, ამერიკის კონგრესი, სენატი, ისინი ღია განცხადებებს ავრცელებენ. და აი ამითი გვემუქრებიან, აი რაღაც შანტაჟზე მოდიან და ჩვენ რა უნდა უპასუხოთ ხო არ არაფერი ჩვენ უნდა უპასუხოთ, იმიტომ რომ ჩვენი საქმე გვაქვს და თქვენ არა ოპოზიცია, მაგრამ მედიას გულისხმობთ. მედიაც და ოპოზიციაც ამ შემთხვევაში რა, ჩვენ უნდა გავიხადოთ მოკავშირედ ქართველი ხალხი. სიმართლე პლუს ქართველი ხალხი რა. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ვნახოთ რა. მე ვფიქრობ, ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ სანამდე
სანამდე მოხდება ეს საერთო ეროვნული გამარჯვება, მანამდე ჩვენ მოგვიწევს დანტეს ჯოჯოხეთის გავლა რა ამ ხელისუფლების პირობებში. ძიმე არჩევნები გველის დღეს დაახლოებით ეს დაადასტურა კიდეც ოპოზიციამ, რომლებიც უსმენდნენ სახალხო დამცველის ანგარიშს პარლამენტში. მე უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთხელ იყავით ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი შეგვიძლია მოვისმინოთ სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას განცხადება, რომელიც მან პოლიტპატიმარ გიორგი რურუასთან დაკავშირებით გააკეთა დღეს პარლამენტში. Თხვის ნიშნებს წარმოშობს ის, რომ საქმის მასალებში არდებს ობიექტური ან ნეიტრალური მტკიცებულებები, რაც დაადასტურებდა ამ პირის მიერ იარაღის ფლობას იმ შემთხვევაში. ან რას გულისხმობ, ჩვენ არ გვაქვს ვიდეო ჩანაწერები, ან არ გვაქვს დამოუკიდებელი ან ობიექტური მოწმის, ესე ვთქვათ, ჩვენებები, რომელიც ვთქვათ, ან შეესწრო ან დაასწრეს აღნიშნულ ჩხრეკას და დაადასტურებდა, რომ იარაღი ნამდვილად იპოვეს. დავადგინეთ დარღვევა იმ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, როდესაც ბიოლოგიური მასალა აიღეს გიორგი რურუას საკანში, მაშინ ესე ვთქვათ, მის ადვოკატს არ მისცეს აღნიშნულ პროცედურაზე დასწრების შესაძლებლობა. თუ ეს საქმე წავა ან წავიდოდა სტრასბურგის სასამართლოში, ძალიან დიდი ალბათობით შემიძლია გითხრათ, რომ სტრასბურგი დაადგენს გიგი უგულავას მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევას, იქიდან გამომდინარე, რომ არ შეიძლება პროკურორი, რომელმაც გაასაჩივრა ადამიანის მიმართ გამოტანილი გადაწყვეტილება უზენაეში, შემდეგ ამ ადამიანს დახვდეს როგორც გადაწყვეტილების მიმღები მოსამართლე. ეს იყო სახალხო დამცველის განცხადება პოლიტპატიმრების გიორგი რურუას და გიგი უგულავას შესახებ. გიგი უგულავას საქმე თუ წავა სტრასბურგში, მაშინ მას დიდი შანსი აქვს მოიგოს უგულავა სახელმწიფოს წინააღმდეგ. და როგორც ვიცი, ეს საქმე უკვე სტრასბურგშია, გაკეთებულია განაცხადი, შევსებულია აპლიკაცია და გიგი უგულავას მოუწევს. უბრალოდ ხელისუფლებას მოუწევს გიგი უგულავას წინაშე ჩადენილი არასამართლებრივი ქმედებების აღიარება, როგორც ამას სახალხო დამცველი ამბობს. ჩვენი შემდეგი სტუმარია ირინა სარიშვილი, პოლიტიკოსი, გამოცდილი პოლიტიკოსი, რომელმაც კარგად იცის ნებისმიერი ხელისუფლების სტრატეგიები წინასაარჩევნოთ. თუ გინახავთ მსგავსი სტრატეგია, რასაც ქართული ოცნება ირჩევს და რითია ის განსხვავებული სხვა ხელისუფლებების იმ სტრატეგიებისგან, რომლებიც მათ აწარმოეს არჩევნების წინ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება დღევანდელ ხელისუფლებას, მე ეს არაერთხელ მithქვამს და ეს მარტო წინასაარჩევნო პერიოდს არ ეხება. მე პირადად როგორც გამოცდილ პოლიტიკოს, რომელიც ცოტა ხანი არ არის, რაც ცხოვრობდა მათ შორის პოლიტიკაში ვიყავი, არ მახსენდება ასეთი ბინძური, ასეთი ვერაგი და ასეთი უტვინო ყველაფერთან ერთად, აი როგორი პარადოქსულიც არ უნდა იყოს ეს ყველაფერი ერთად, ხელისუფლება და ასეთი დრო. რატომ არის უტვინო? ის ღიად ოფიციალურად ახერხებს მოსახლეობის მოსყიდვას. მართალია ამას მე ამერიკა ეუბნება, რომ თქვენ არასწორად მოიქეცით და ეს არ არის სწორი საქციელი, მაგრამ მოსახლეობა ნაყიდია. არიგებს ხალხს კარტოფილს პროდუქცი მშიერ მოსახლეობაში, რომლებიც უტვინოს ამ შემთხვევაში მე ალბათ სიტყვა არ ამოვარჩიე სწორად, უინტელექტოს გულისხმობ. რაც შეეხება ტვინს, ანუ ვირეშმაკისთვის სამყოფ ტვინს, ეს ტვინი რა თქმა უნდა ამ ხელისუფლებას აქვს და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, მე სრულებითაც არ მიმაჩნია ამ ხელისუფლების უგუნურებად ის, რომ ისინი უგულებელ ყოფენ დასავლეთის რეკომენდაციებს და მითითებებს. ეს კეთდება გამიზნულად, მიზანმიმართულად, რომ საქართველოს მაქსიმალურად მოყვეს იზოლაციაში და მას უბრალოდ რუსეთის იქით გზა არ ქონდეს. ეს არაერთხელ გაგვიკეთებია ეს განცხადება, ეს არ არის ასეთი ერთუჯრედიანი, იქ არავინ არ არის, რომელსაც ეს არ ესმოდეს. იქ ცოტა სხვა ინტელექტზე შეიძლება ვიდაოთ, თორემ ის გარიგებები, თამაშები, შულერული რაღაცა მეთოდები, მით უმეტეს იქ სადაც ივანიშვილია, რომლისთვისაც ეს ქვეყანა რაღაც სამორინეა ალბათ უფრო ვიდრე ქვეყანა და ადამიანები სხვადასხვა ღირებულების ფიშკების როლს ასრულებენ და ეს პირველ რიგში მის გარემოცვასაც ეხება და არა მხოლოდ ოპოზიციას. ეს ასია. მე ერთადერთი რაც ახლა განმასხვავებელი შემიძლია გამოვყო და ამაზე მინდა სწორედ დღეს საუბარი,
არის განსაკუთრებულად ვერაგული მუშაობა ოპოზიციაში ხელისუფლების მხრიდან, ანუ ოპოზიციურ ფლანგზე, არა მხოლოდ ოპოზიციურ პარტიებში, არამედ მის მხარდამჭერებში. ეხლა მე შემიძლია სოციალურ ქსელზე ბევრად მეტი ვისაუბრო, იმიტომ რომ უფრო იქ ვარ, ისევე როგორც ალბათ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი, ვისაც ინტერნეტში რომ გაივსო მთელი ამ ხნის განმავლობაში გავლენის აგენტებით და დაბნეული ადამიანებით სოციალური ქსელი. რას გულისხმობ მე? თუმცა Facebook-მა თქვენ მხოლოდ Facebook-ს გულისხმობთ? ფეიკებს არ გულისხმობ. ხო, რამდენჯერმე გაწმინდა Facebook-ში. არა, ეს გასაგებია, ტროლები და ფეიკები, ეს ისედაც გასაგებია ვინ არიან და უბრალოდ ჩვენ აღიდგინეს მათ თავი მაისის მე მაგალითად ჩვენთან აღდგნენ. ჩემი ტროლები და ფეიკები. ფენიქსები არიან შესაძლოა. ყველაზე ძალიან ვიზაც ვერთობოდი, ის ტროლები არ არიან სამწუხაროდ აღდგენილები და უფრო მძიმე, აი როცა აღარც გეცინება უკვე და შეიძლება სერიოზულად გაბრაზდე. გავლენის აგენტები ჩემთანაც კი, გავლენის აგენტები აქ მარტო ფეიკებზე და ტროლებზე არ არის. არა, რეალურ ადამიანებზეა საუბარი. ჩემთანაც საიდან უნდა გამოვიცნოთ, ეხლა რაშია იცით საქმე, ხა აქ არც არ მინდა ეხლა კიდე უფრო დავძაბო ისედაც დაძაბული სიტუაცია, მაგრამ აი მთელი ამ ხნის განმავლობაში პოლიტიკოსებს დასავლეთისგან რაც უნდა გვესწავლა, ეს არის პრაგმატიზმი, ოღონდ პრაგმატიზმი ისე კი არა, რომ პრინციპზე უარი თქვა, ოღონდ მიზანს მიაღწიო, არა, უბრალოდ მიზანი რომ გაქვს დასახული, იმ მიზნის მიხედვით იმოქმედო, ანუ ყველა შენი სიტყვა, ყველა შენი მოქმედება არა ემოციიდან წამოვიდეს, არამედ იმ მიზნიდან გამომდინარე, რომელიც გაქვს და ამას ვამბობ სრულიად შეგნებულად და ძალიან კარგი და ძალიან მიხარია, რომ ეხლა თქვენს ეთერში ვარ, ვინც მისმენს, აი ყველა მინდა რომ კარგად დაუკვირდეს რის თქმას ვცდილობ. ერთადერთი რისიც ყველაზე მეტად ეშინია დღეს ბიძინა ივანიშვილს არის ოპოზიციის ერთიანობა. ეს არის მისთვის ყველაზე საშიში დაუძლეველი, ეს მისი მოედანი არ არის, როდესაც მის წინააღმდეგ მონოლითური რაღაცა ძალა იქნება შეკრული. ყველაზე არასასურველი რაც შეიძლება ჩვენთვის მოხდეს თუ ჩვენი მიზანი ამ ხელისუფლების დამარცხება, აი ესე მიზანს უსვამ ხაზს, არის ამ ერთიანობის დარღვევა. მე სამწუხაროდ როცა ვლაპარაკობ გავლენის აგენტებზე და დაბნეულ ადამიანებზე, მათ შორის მხარდამჭერებშიც, იმიტომ რომ ზოგიერთი მხარდამჭერი ისეთი აქტიურები ვართ, რომ რეალურად არც არაფრით გამსხვავდებით, თქვათ, იმ ხალხისგან, ვინც სიაში აპირებს მოხვედრას და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია ერთი რამ, რომ ეს სამოქალაქო პოზიციაა უფრო ვიდრე. კი, ჩემი ახლა ამ შემთხვევაში არის როგორც ამომრჩევლის პოზიცია, უბრალოდ სხვა ამომრჩეველზე უფრო ჭკვიანი კი არ ვარ, უბრალოდ მე პოლიტიკოსიც რომ ვიყავი და ამ პროცესების შიგნითაც ნამყოფი ვარ, უკეთესად ვხედავ იმ ყველაფერს და იმ მოსალოდნელ შედეგს, რაც შეიძლება დადგეს თუ ასე გავაგრძელებთ ჩვენ. მე რა თქმა უნდა არ ვარ პესიმისტურად განწყობილი, მაგრამ ძალიან არ მომწონს ჯიბრში ჩადგომა, არა კრიტიკა და არა ხუმრობა ერთმანეთზე, ეს ყოველთვის იქნება და არაფერი ამაში სუდი არ არის, არამედ აი ლამის აი მიწაში ჩადება ერთმანეთის ოპონენტების ოპოზიციას ყოველთვის ახასიათებდა ეს, როდესაც ისინი ერთმანეთში ხედავდნენ კონკურენტებს და არა ხელისუფლებაში. ეს სულ იყო ჩვენი ოპოზიციის სცენი, მაგრამ ეს პრობლემაა, რომელსაც არაჩვეულებრივად იყენებს ბიძინა ივანიშვილი და მისი ის ძალიან შემჭიდროებული ამჯერად გარემოცვა. არავითარ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი არის რუსეთის მოკავშირე და სადაც ვამბობ, იქ გულისხმობ რუსეთს, იმიტომ რომ ის პუტინის მოკავშირეა და სხვანაირად ვერც იგივე ეხება გახარიას, იგივე ეხება აბსოლუტურად ყველას, ვინც დღეს ემორჩილება ბიძინა ივანიშვილს და იგივე ეხება მის ამომრჩეველსაც, რომელიც დღემდე რჩება მის ამომრჩევლად. ცდილობს ეს კლიშე თვითონ მოიშოროს და ოპოზიციას მიაწეპოს, მაგრამ ალბათ ყველას თავისი საქმე გამოაჩენს და საქმის მიხედვით ჩანს. მე რომ რაც უფრო ერთად ვიქნებით ჩვენ, რაც არ უნდა არ მოგვწონდეს ერთმანეთი, თუ ვართ ერთ აზრზე, თუ ვართ
ვართ დასავლური ორიენტაციის, თუ გვინდა რომ ეს ხელისუფლება გადავარდეს, ეხლა რომ ჩვენ ერთმანეთთან დავიწყოთ ანგარიში სწორება, მე ბოკერია არ მომწონს, ბოკერიას ვიღაცა არ მოწონს, იმას იმის კანდიდატი არ მოწონს. ნუ პატარა ბავშვიც კი მიხვდება ამ მე არა, მე ჩემთვის ძალიან მარტივი გადაწყვეტილება მაქვს მიღებული. ძალიან ბევრი პრეტენზია გვაქვს ერთმანეთთან ყველას. რატომ უნდა ყავდეს? ვისი ამომრჩეველი ხართ მაჟორიტარული? ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი ვარ მე და ეს მივხვდი, მაგრამ არა. რომელობაში მივხვდები არ ვიცი. მე ხო მომთაბარე ცხოვრებას ვეწევი და ეხა საიდანაც მომევა. ანუ მე ყველა შემთხვევაში ხმას მივცემ გაერთიანებული, ანუ იმ ოპოზიციის, იმ გაერთიანების კანდიდატს, სადაც იქნება ნაციონალური მოძრაობა. მე ეს მარტივად გადავწყვეტე. თუ ოპოზიცია, იმიტომ რომ მაჟორიტარს შეიძლება იქ არ დაემთხვეს. არა, სადაც იყო შეთანხმება მიღწეული. პროპორციული სიით გასაგებია, მაგრამ მაჟორიტარული სიით. მაჟორიტარული სიით. ნებისმიერ ოპოზიციონერს მისცემთ, მას რაც უნდა მიუღებელი იყოს თქვენთვის. შეთანხმება მიღწეული. თუ იქ მიწევს, მე ხმის მიწება. ანუ ალეკოს ელისაშვილს და ლელოს დაფიქსდებით. რომელსაც გული ერევა ოპოზიციაზე და ამის არის საქართველოს სიყვარულით არ წიოს, იმიტომ რომ მაინც მიდის პოლიტიკაში მიუხედავად ძლიერი გულისრევის გზნობისა, მე არ მესმის რანაირად უნდა მივცე ხმა. მე გულისხმობ ამ შემთხვევაში გაერთიანებულ ოპოზიციას, რომლის ამომრჩეველიც ვარ მე. საერთოდ ყველას ამას ურჩევ მე, რომ ყველას ყავს რაღაც თავისი ფავორიტი, ხო? მე მაგალითად ამოვარჩიე ნაციონალური მოძრაობა იმითი, რომ ჩემი აზრით ის არის ყველაზე რეალური ძალის მქონე ორგანიზაცია, რომლის გარეშეც, მაგრამ მარტო ვერ დამარცხდება დღევანდელი ხელისუფლება. ყველას ამას ურჩევ. არჩიოს ის გაერთიანება, ამ ნიშნით აარჩიოს და არა იმითი ვინ ვისი ბიზაშვილია, მამიდაშვილია, ვინ ვის უყვარს და არ უყვარს. რადგან ახლა ამ ტალღაზე ვართ, ბარემ კითხვას დაგისვამთ, რას ფიქრობთ სააკაშვილზე და მის როლზე ამ არჩევნებში და ზოგადად ქართულ პოლიტიკაში? სააკაშვილზე და მის როლზე მე არაფერს განსხვავებულს არ ვფიქრობ. ამას ფიქრობს ალბათ ოპოზიციურად განწყობილი უმრავლესობა, თუ არ ამბობს ხმამაღლა, ყოველ შემთხვევაში ფიქრობს მაინც. სააკაშვილის მონაწილეობა ამ პროცესებში ბევრად უფრო გაადვილებდა, დააჩქარებდა და უფრო შედეგიანს გახდიდა ყველაფერს. მე ვფიქრობ, რომ თუ რამე აკლია აი ამ მდგომარეობას, რაც დღეს საქართველოში ეს არის გამოკვეთილი ლიდერი და დღესდღეობით მოწონს ვინმეს ეს თუ არ მოწონს, მიხეილ სააკაშვილის გარდა ეს სხვა ლიდერი არ იკვეთება, თუმცა რა თქმა უნდა ეს იმას არ ნიშნავს, რომ დღეს ახლა ჩვენ ლაფი შევასხათ ოპოზიციას და უთხრათ, რომ აი თქვენ იმის გარეშე არ ვარგიხართ და არაფრის გამკეთებლები არ ახართ. ჩვენ უნდა ვიფიქროთ, მარტო სააკაშვილიც ოპოზიციის გარეშე ვერაფერს გახდება. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმ ხალხზე, რომელიც დღეს უკვე ჩვენი ამომრჩეველი რომ არის, იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ. უნდა ვიფიქროთ იმ ხალხზე, რომელსაც მისაღები აქვს გადაწყვეტილება და რამდენი ხო, აი მაგ ხალხთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ქალბატონო ერნა, რადგან მიშა სააკაშვილზე ვსაუბრობთ. იქნება მიხეილ სააკაშვილი, თქვენ ამბობთ, რომ ის არ არის ჯერჯერობით ოპოზიციის ლიდერი, ესე ვთქვათ. არა, ნუ უბრალოდ ეხლა სხვაგან არის. ქართული ოცნებისთვის გამოიკვეთება თუ არა ის ლიდერი, რომლითაც დააშინებს, აი სწორედ მაგ გადაუწყვეტელ ამომრჩეველს. იცით რა, მე მესმის. იქნება თუ არა ეს პერსონა მიხეილ სააკაშვილი. მე მესმის აი მოსაზრებას, როცა ამბობენ, რომ აი ივანიშვილი იყენებს სააკაშვილის ფაქტორს მოსახლეობის შესაშინებლად. მე მგონი ეს ყველაფერი უკვე ძალიან დაძველებულია ეს ერთი და მეორეც ეს რიტორიკა მოიხსნება ქართული ოცნების დღის წესრიგიდან. რა იქნება მათი მთავარი მესიჯი, რითიც უნდა დაარწმუნოს ამ მომრჩეველი, რომ მე გამოვსწორდი, ან გამოვსწორდები და თქვენ მე მომეცით კიდევ ერთხელ ხმა უკვე მესამე წრეზე. ისევე ეს იქნება, იმიტომ რომ მათი დასაყრდენი ბირთვი ეს არის ეს პოლიტიკური ბრძოლა იქნება თუ საზოგადოების манипуლირება. მათი დასაყრდენი ბირთვი რა ციკლში შევდივართ საარჩევნო ციკლში ახლა ჩვენ. ოცნების დასაყრდენი ბირთვი დღეს არის სააკაშვილის ჯინაზე გამოშტერებული ხალხის
ძალიან შემცირებული, მაგრამ ახლა ტელევიზიაში ვარ და ამიტომ ამ ფორმით ვიტყვი, შემცირებული, მაგრამ რაღაცა ეს რაოდენობა. ეს არის დღეს მათი დასაყრდენი, ამიტომ მაინც ამ მიმართულებით იმუშავებენ და მარკეტინგულად ისინი სწორად იქცევიან, იმიტომ რომ მათი ბირთვი მხოლოდ ეს არის და მეტი არაფერი. დანარჩენი რჩება ოპოზიციას შორის განხეთქილებები, ოპოზიციურ მაჟორიტარებს შორის უთანხმოებები, ეს რჩება დანარჩენი და გაყალბება. მე ცოტა არ იყოს პესიმისტურად უყურებ იმას, რომ ოპოზიციამ ისეთი არჩევნების დღეს გაყალბდება არჩევნები თუ მანამდე როგორც წესი? არჩევნები როგორც წესი ყალბდება ხოლმე წინა საარჩევნო კამპანიის დროსაც. ამიტომ ეს უცხოელი დამკვირვებლები უნდა აკვირდებოდნენ არჩევნებს არა არჩევნების დღეს, მხოლოდ არამედ წინა პერიოდშიც. გარდა ამისა არსებობს COVID-19-ის უსაზღვრო COVID-19-ით მიცემული უსაზღვრო შესაძლებლობა დღევანდელი ხელისუფლებისთვის. და როგორც ჩანს მანიპულირება COVID-19-ით, ხან ამ სტატისტიკას ამცირებდნენ როგორც თავად უნდათ, ხან როგორც დაადასტურეს ჩვენმა რესპონდენტებმა ზრდიან და ახლა ეს ადამიანები სუსში არიან დაბარებულები. და სხვათა შორის კი უკან წაიღეს მათ თავისი ჩვენება, როგორც ჩანს სუსმა თავის მიზანს მიაღწია და მოახერხა ამ ხალხის დაშინება, მაგრამ ჩემთან სტუდიაში ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში იყო ზაურ ხალილოვი, რომელმაც თქვა, რომ არა მხოლოდ მარნეულში და იმ რეგიონში, სადაც სტატისტიკა მაღალი იყო, ის მოდიოდა ახლა გორიდან, სადაც იგივეს ლაპარაკობდნენ მოსახლეები, რომლებსაც ასევე სთავაზობდნენ გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ დიაგნოზში COVID-19-ის ჩაწერას. ამ ფაქტს ერთად გავექცევით. არა, ვერ გავექცევი და ჯერ ერთი მე არ ვიცი სხვა ქვეყნებში როგორ იყო მეტნაკლებად გამწვერვალები. გერმანიის მაგალითიც გვახსოვს სხვათა შორის, როცა გათხრების შედეგად აღმოჩნდა, რომ არავის ჰქონდა გარდაცვლილი. ხნის განმავლობაში იქნება ეს ეზუგბაია თუ ნებისმიერი სხვა. მე ექიმებს არაფერს არ ვერჩი, კაცო, არც ინფექციონისტებს, არც კორიფეებს და მით უმეტეს არც რიგით ექიმებს, მაგრამ ჩრდილოეთ კორეაში მეგონა თავი, აი სადაც მათი ხელმძღვანელი უცხადებს ამ დაკეტილ ქვეყანაში ხალხს, რომ მათი ფეხბურთის გუნდი გახდა მსოფლიო ჩემპიონი და ეს ყველას ჯერა, იმიტომ რომ გარედან ინფორმაცია არ აქვთ. აი ესეთი შეგრძნება მქონდა და სად არის იმის გარანტია, რომ არ მზადდება წინასწარ ნიადაგი იმისა, რომ სექტემბერში აი ახალ ტალღას პიკს, ციცაბოს და ზენიტს რო ელოდებიან და კიდე რაღაცეებს. სექტემბერში საგანგებო მდგომარეობისკენ არ წავიდეს ყველაფერი. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება სექტემბერში ერთმნიშვნელოვნად ნიშნავს არჩევნების გადატანას სულ მცირე წლის ბოლომდე, იმიტომ რომ ვერ ჩატარდება საგანგებო მდგომარეობის პირობებში წინა საარჩევნო კამპანია. და ლეგიტიმაციას გაამყარებენ. მე საერთოდ სხვანაირად დავსვამდი საკითხს ოპოზიციის ერთიანობაზე, როცა ვლაპარაკობთ. ერთია არჩევნების დღეს რომ ვიყოთ ერთად არ დავხოცოთ ერთმანეთი და მეორეა არჩევნებს როცა გაგვიყალბებენ, მე თულს არ ვხმარობ. როცა ვხმარობ, იმიტომ რომ დარწმუნებული ხარ თამაში. იმიტომ რომ არ იქნება ისეთი დიდი უპირატესობა ოპოზიციის აი ამ ვითარებაში. თუ იქნება, მაშინ რა თქმა უნდა 20%-ზე ზევით გაყალბება შეუძლებელია. აი მერე უნდა იყოს ერთიანობა ოპოზიციის, რომ ეს გაყალბებული არჩევნები გახდეს ამ ხელისუფლების დასასრული. მე სხვა გასაგებია, ქალბატონო ერნა, თქვენი პოზიცია, დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. მადლობა რომ გვესტუმრეთ. მე ახლა მინდა შემოგთავაზოთ კომენტარი, რომელიც კახა კალაძემ ცოტა ხნის წინ გააკეთა და ის მუშტით, სხვათა შორის სიმართლის მუშტით დაემუქრა მატყუარებს. ბუმერანგივით არ შემოუბრუნდეს ეს მუშტი ვინმეს შიშოფ ამაზე, ჩვენ კი მოვისმინოთ კომენტარი, რა თქვა კახა კალაძემ. არც ერთ იმ სიბინძურეს, რომელიც მოდის ბოლო დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით რადგან ყველა ხვდებით, რომ არჩევნები ახლოვდება და ეს კონკრეტული პოლიტიკოსები თუ მათი ტელევიზიები ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. რაშიც ჩვენ, რა თქმა უნდა, ხელშეუშლით და ამის შესაძლებლობას მათ არ მიცემთ. ყველა კითხვას გაეცემა შესაბამისი პასუხი და ყველას ცხვირპირში მოხვდება სიმართლის მუშტი. ნახოთ ვის გაუტყდება ცხვირი. მანამდე კი მინდა ჩვენი შემდეგი სტუმარი წარმოგიდგინოთ უსაფრთხოების სპეციალისტი ეთო ბუზიაშვილი, ნატო, ევროპული კავშირი და საქართველო. ისინი საერთო გამოწვევების წინაშე დგანან, კერძოდ ჰიბრიდული საფრთხეები და მათ შორის დეზინფორმაციის კამპანია. აღნიშნულ გამოწვევებზე ხვალ კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას ეთო ბუზიაშვილი ძალიან სერიოზულ
მაღალჩინოსნებთან, ნატოს და ევროკავშირის მაღალჩინოსნებთან ერთად, მათ შორის იქნება ჯეიმს აპატეურაი, ნატოს წარმომადგენელი, კავკასიის წარმომადგენელი ნატოში. მოგესალმებით, მიხარია რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ჩვენ საუბრობთ fake news-ებზე. კახა კალაძემ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია დღეს დაიწყო fake news-ებთან ბრძოლით. მე მივესალმები ამ ბრძოლას, ჩვენ ყველანი fake news-ების წინააღმდეგ უნდა ვიბრძოდეთ, მაგრამ თქვენ ალბათ ნახეთ ბანერი, სადაც fake news-ების მედროშეებად გამოცხადებულია ოპოზიციური არხები, მთავარი, ფორმულა და ტელე-პირველი. რა კომენტარს გააკეთებთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? სიმართლე გითხრათ, ძალიან გაუგებარი პროექტი ჩანს თავიდანვე და პოსტერიც უკვე არის манипуლაციური. ამიტომ რომ პოსტერზე მოცემულია 3 ტელევიზია, რომელსაც სისხლის დის. სისხლის წვეთების. თვითონ თქვის რომ ეს არისო დაღვენთილი სიმართლეა. საინტერესო. რა პოეტურია. თვითონ პრობლემა, რასაც ჩვენ ვებრძვით, ეს არის დეზინფორმაცია და манипуლაცია. და ზუსტად ამ манипуლაციას ვხედავთ პოსტერზე, როდესაც ეს არხები, რომლებიც ნაჩვენებია, მათ სისხლისით, ანუ უკვე ადამიანებს გადაეცემათ მესიჯი, რომ ეს არხები არის სისხლიანი და შესაბამისად ამ არხების მიერ გადაცემული რაღაც ინფორმაცია არის არასანდო. ძალიან სახიფათო ტენდენცია მიმდინარეობს საქართველოში, როგორც ჩვენ ნახეთ, არჩევნებამდე 6 თვით ადრე Facebook-მა გააუქმა ქსელი და ეს არა მხოლოდ ახლა მოხდა აპრილში, არამედ ეს მოხდა დეკემბერში, ანუ 2 გაუქმება მოხდა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე. თუმცა სწრაფად ახერხებენ რეგენერაციას. რეგენერაციას ახერხებენ ბევრი ადამიანის დეგენერაციას მათ შორის. სამწუხაროდ, თუმცა აქ არის ყველაზე მთავარი მესიჯი. რა მესიჯი მოდის Facebook-იდან და რა მესიჯი მოდის დასავლეთიდან. ის რომ ჩვენ აქ ვართ, ჩვენ ვაკვირდებით საქართველოში მიმდინარე პროცესებს და დემოკრატია არის საფრთხეში. Facebook-ის პოლიტიკა არის ის, რომ ისინი არ დაუშვებენ არადემოკრატიულ პროცესს საკუთარ პლატფორმაზე. სწორედ ამიტომ ხდება გაუქმება ამ გვერდების. აი ეს გაუქმება რამდენად ეხმარება დემოკრატიულ პროცესს, ეთო. რამდენად შესუსტდა ამ ყველაფრის შემდეგ ტროლების, ბოტების, ქარხნების აქტივობა Facebook-ში და რამდენად ხომ არ არის კიდე მოსალოდნელი წინა საარჩევნოთ მსგავსი ოპერაცია, სპეცოპერაცია შეიძლება დავარქვათ. დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ამომავალი პრინციპი არის ის, რომ ადამიანებს შეეძლოთ საკუთარი ნებით და საკუთარი მოსაზრებით წავიდნენ და არჩევნებზე მიცემენ ხმა იმ ლიდერებს და იმ პარტიას, რომელიც მათ მოწონთ. და ზუსტად ეს პროცესი და ეს პრინციპი დგება ამ საინფორმაციო ოპერაციებით Facebook-ზე. რატომ? იმიტომ რომ ეს ქსელი, რომელიც მოქმედებს, არაავთენტური და რომელიც Facebook-მა თქვა, რომ ქართულ ოცნებასთან იყო დაკავშირებული, ესენი ცდილობენ, რომ ხელოვნურად შექმნან რაღაც პროცესი. ხელოვნურად გახადონ რაღაც თემა პოპულარული ან პირიქით. ხელოვნურად უბიზგონ ადამიანებს იმისკენ, რომ ეს არის რაღაც თემა არის ძალიან ცუდი. და ეს თვითონ ხელოვნური პროცესი ადამიანის აზროვნებაზე უკვე მოქმედებს და აი ასეთი ნეგატიური ინფორმაციით მიდის ადამიანი და არჩევენ. აი ხო გისმენთ და მახსენდება ბოლო 2 დღის მთავარი თემები, ეს კადიროვი, რომელმაც გიორგი გაბუნიასთან მუქარის შემდეგ 100 კილო ფქვილი დაარიგა ცხინვალში, 100 ტონა უკაცრავად და ჩემ და სამწუხაროდ ამ ინფორმაციას ავრცელებდნენ ისეთი სანდო მედია საშუალებებიც, რომლებსაც მე ძალიან ხშირად ვეყრდნობი, არ დავასახელებ ახლა მათ. მეორე, რაც ახლა მახსენდება, ეს არის ბავშვთა პორნოგრაფიის თემა. კი, ეს ნამდვილად მძიმე სანახავი იყო, მე ვაღიარებ, რომ ამის ნახვა ნამდვილად არ იყო სწორი არც ერთ არხზე, მაგრამ ეს არის ღია პორტალებზე დადებული ღია კადრები. ჩვენს არხზე ეს გავიდა დაბლარული, სადაც იდენტიფიცირება შეუძლებელი იყო, მაგრამ ამის მიუხედავად ეს აიტაცა ქართულმა ოცნებამ და დღეს უკვე საპარლამენტო ტრიბუნიდან დაიწყო ამაზე საუბარი. და ამ ბავშვთა პორნოგრაფიასთან დაკავშირებით ასევე საუბრობდნენ ის სანდო მედია საშუალებები, რომლებმაც მე კი უკან წაიღეს თავისი სიტყვა და აღარ დაგვადანაშაულეს ჩვენ, იმიტომ რომ მართლა არაფერში არ ვიყავით, ჩვენ ავიღეთ ეს ღია პორტალებიდან, დავბლარეთ, იდენტიფიცირება შეუძლებელია, მაგრამ მოგვეწეპა რომ ჩვენ გავაკეთეთ ამის ტირაჟირება. არადა სუსმა ვერ აკრძალა ეს. საქართველოს სამართალდამცავებმა თვეების განმავლობაში არ აიღო პორტალებიდან და გვერდებიდან აი ეს საშინელი დანაშაული სამსახველი ფოტომასალა. თქვენ ხვალ იღებთ კონფერენციაში მონაწილეობა, სადაც საქართველოს დგას ისეთი საერთაშორისო ინსტიტუტების გვერდით, როგორც fake news-ების გავრცელების საფრთხე, როგორც არის ნატო და ევროკავშირი. მე აქ
ერთ-ერთი ძიებისას აღმოვაჩინეს ჩემთვის წარმოუდგენლად გასაოცარი ინფორმაცია, რომელიც გვიყვება, რომ კაკების მიერ დაკომპლექტებული საინფორმაციო სააგენტო ტასი გახდა ძალიან სერიოზული საინფორმაციო სააგენტო, დასავლური საინფორმაციო სააგენტოს როიტერსის თანამშრომელი. აი, გამოდის, რომ არა მხოლოდ საქართველო, არამედ მთელი დასავლეთი არის ამ ფეიქ ნიუსების საფრთხის წინაშე. ძალიან სავალალო ტენდენცია. ეს არა მხოლოდ თანამედროვე რუსეთიდან მომდინარე, არამედ როგორც სწორად აღნიშნეთ, ეს არის ძველი საბჭოური მეთოდი, რომელსაც იყენებდა კაკება და ეხლა იყენებს მისი მემკვიდრე, სამართალ მემკვიდრე FSB. აქ საუბარია თავისუფალ მედიაში ინფილტრაციაზე. რეალურად კაკება და დღეს FSB და ეს არის რუსული მეთოდი, ვინც ამას აკეთებს, ისინი ცდილობენ, რომ თავის შეფუთონ როგორც რაღაც დამოუკიდებელ მედიად, როგორც თავისუფალ მედიად და უკვე მედიის პლატფორმიდან გავრცელონ ის ნიუსები, რომელიც მათ სამხედრო და პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება. სწორედ ეს ხდება ახლა სამწუხაროდ ტასის და როიტერის შეერთების შემთხვევაში. ერთი კვლევა იყო, ჩემმა კოლეგამ ატლანტიკური საბჭოდან აღმოაჩინა, რომ ადრე ტასის საბჭოთა კავშირის შემდგომ პერიოდში, ადრეული ეტაპი იყო ტასის შექმნის, მისი თანამშრომლების 60-70% შეადგენდა კაგების თანამშრომლებს. დღეს მე არ მაქვს მონაცემები რა ხდება, მაგრამ ალბათ მარტივი წარმოსადგენია რა შეიძლება ხდებოდეს ტასში. კრემლის და ეს არის ზუსტად ეს არის სავალალო, რომ ვიღაც აქტორები, ინტერესთა ჯგუფები თავს ფუთავენ მედიად. იმიტომ რომ უფრო ნდობა გაუღვევენ ადამიანებს და მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია უფრო სანდოდ გამოიყურებოდეს. თქვენ როგორც უსაფრთხოების თანამშრომელს სპეციალისტს უცებ გაგხადეთ. უსაფრთხოების თანამშრომელი, თქვენ უსაფრთხოების სპეციალისტს მინდა გკითხოთ, როგორი არჩევნები გველის წინ და ინფორმაცია გაქვთ წინასწარ, ხომ არ არის ტენდენცია, რომლის შეკავებაც საუცილებელია და რომელიც მანიპულაციით ემუქრება საზოგადოებას. ცალსახმარო საზოგადოება არის ძალიან პოლარიზებული და გახლეჩილი და ზუსტად ამ ნეგატიურ ემოციის გაღვივებას ცდილობენ ის ადამიანები, ვინც ავრცელებენ დეზინფორმაციას და ვინც ცდილობენ მანიპულაცია გააკეთონ ადამიანის გონებით. ორი გაუქმება Facebook-ის ამ ქსელების უკვე დიდი მესიჯი იყო, რომ წინასარჩევნო პერიოდის საკმაოდ დაძაბულია ახლაც და უფრო დაიძაბება, იმიტომ რომ ეს გვერდები, ეს ადამიანები თავიდან აკეთებენ აი ამ მსგავს ოპერაციებს, თავიდან ებმებიან იმისთვის, რომ გამოიყენონ დარჩენილი 6 თვე და უფრო მეტად მოახდინონ მანიპულაცია ადამიანის აზროვნებაზე. შესაბამისად, ალბათ პროგნოზის იქნება, რომ უფრო მეტად დაძაბული ვითარება გვერის წინასაარჩევნოდ. ძალიან დიდი მადლობა, სამწუხაროა, უნდა დაგემშვიდობოთ და სამწუხაროა ის ბოლო წინადადებაც, რაც თქვენ მოგვაწოდეთ, თუმცა ეს ალბათ გარდაუვალია. დღეს ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ხვალ დღის სტუმრებს ჩემი კოლეგა თათა ჩიკულაძე წარმოგიდგენთ, მე გემშვიდობებით მომავალ კვირამდე.